ახლა კი ჩვენ უნდა მოვიკითხოთ ეკა სად არის სად არის ეკა ახლა დილამში და ვისაუბრეთ ცოტა შორი დამოკიდებული სალმებით დილამშვიდობისა ჩვენ გმასპინძლობს ავეჯის მაღაზიათა ქსელი კომფორტერი იმისთვის რომ კარგად მოგიყვეთ ფენშუის პრინციპებზე როგორი უნდა იყოს ჩვენი სახლი როგორი უნდა იყოს საძინებელი სად უნდა ეკიდოს სარკე და სად არ უნდა ეკიდოს სარკე რეკომენდაციებს კი მივიღებთ ფენშუის ოსტატისაგან მხატვარისაგან ნინო მოსეშვილი დილამშვიდობისა ნინო დილამშვიდობისა და მადლობა რომ ხართ ჩვენთან დიდი მადლობა მეც მოწვევისთვის. რა არის ნინო ფენშუი? ფენშუი არის დაოსური სწავლება სივრცის აღმოსავლური გეომეტრია, ასე ვთქვათ, სივრცის ორგანიზების და სასარგებლო ნაკადების ძიების შესახებ. სიტყვასიტყვით ითარგმნება როგორც წყალი და ქარი და ფენშუის ოსტატი თვლის სად არის სახში სასიკეთო ენერგიები და სად არის ცუდი შესაბამისად სადაც არის სასიკეთო ენერგიები ძალიან სასარგებლოა იქ დიდხანს ყოფნა ძილი სამუშაო მაგი და სადაც ცუდი ენერგიებია ჯობია ძალიან ხშირად საკუჭნაო პირობა საკუჭნაო ან ვიღოთ სტუმრები ცოტახნით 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 არანაირი პრობლემა არ არის არსებობს პოპ ფენშუი ხო ამას ქვია პოპ ფენშუი თქვათ მარტივად ძალიან პოპულისტურად ადამიანებს უთხრათ თქვათ როგორ განალაგდეს თუნდაც ჩვენს სახლში საძინებელი ოთახი. აი არ არსებობს პრინციპები რომლის დაცვაც გაუმჯობესებს ყოველთვის არსებულ ენერგეტიკას. რასაკვირველია ეს არ იქნება ის ფენშუი როდესაც ნუმეროლოგიურად ითვლება სადრა ადგილას ჯობია ეს ყველაფერი განალაგდეს, მაგრამ ფორმის მიხედვით და რაღაცა კანონები არსებობს რის მიხედვითაც უკვე შეგვიძლია რომ რჩევების სახით განვალაგოთ სახლი საწოლი. დაიწყოთ ზუსტად საძინებელი ოთახით. საძინებელ ოთახში საწოლის მდებარეობას რამდენად აქვს მნიშვნელობა? თქვათ კედელთან მიმართებაში როგორ იყოს საწოლი და არის თუ არა მნიშვნელოვანი რომ თქვათ იყოს ადგილი დატოვებული კედელსა და საწოლში? არ შემთხვევაში არ უნდა იყოს კედელი საწოლსა და აუ რაც უფრო განიერი და დიდი კაპიტალური კედელი იქნება კაპიტალურ კედელთან იქნება საწოლი მოთავსებული. ანუ თუ სხვა ვერსია არ აქვს და ვერ ვაშორებთ კედლიდან საწოლს აუცილებლად მიდგმული უნდა იყოს შუაში უნდა იყოს და გარშემო უნდა ტუმბოები შემოლაგებული წყვილი ბალიში წყვილი ტუმბოები და კარი ჯობი კარიდან ჯობია რომ უფრო ცოტა მოშორებით იყოს საწოლთან და არა ახლოს კარი რომ უღებდეს საწოლს თუ არის არ არის სასურველი იმიტომ რომ ამას ქვია მოკლეჩი არსებობს გრძელი ჩი ანუ გრძელი ენერგია და მოკლე ენერგია ეს მოკლე ენერგია რაღაცნაირად აზიანებს ჩვენს ენერგეტიკას და ჯობია რომ კარი უფრო შორს იყოს საწოლის. თუ არის რა თქმა უნდა ამის საშუალება. პირველია თუ არის საშუალება. სარკეს რაც შეეხება, ჩვენ ყველა მიჩვეულები ვართ, რომ საძინებელ ოთახში ხშირად გვაქვს სარკე, თუმცა ახაც თურმე რაღაც პრინციპებია გასათვალისწინებელი. ყველაზე მთავარი პრინციპი არის ის, რომ ძინარე ადამიანი არ უნდა ირეკლებოდეს სარკეში. არანაირად არ არის ეს სასურველი. საერთოდ მე თუ მკითხავ ჯობია რომ არ იყოს საძინებელში სარკე და რამე სხვა ადგილას იყოს. ასევე არ უნდა იყოს ჭაღი არ უნდა ეკიდოს ისე რომ ადამიანი იკვეთებოდეს. არანაირი გამოწეულობა არ უნდა ქონდეს, სწორი უნდა იყოს აუცილებლად ჭერი, არ უნდა იყოს დახრილი არაფერი ისეთი რომ აი ქვეცნობიერს რაღაცნაირი საფრთხე არ მიადგეს. ნელ-ნელა ჩვენ დავიძრათ რომ სხვა სივრცეებზეც ვისაუბროთ ჩვენ სახლებში. როდესაც ვთქვათ ვირჩევთ ყველაზე მნიშვნელოვანი არის როდესაც თუ ვაშენებთ სახლს და გვაქვს ამის კომფორტი, საკუთარი სახლი გქონდეს, ხო, იდეალურია და ამ შემთხვევაში კი ნამდვილად გასათვალისწინებელია ბევრი პრინციპი. თუნდაც მიწის შერჩევასთან დაკავშირებით და შემდეგ სახლის მდებარეობასთან დაკავშირებით. ყველაზე საუკეთესო ვარიანტია, როდესაც ფენშუის ოსტატი არჩევინებს კლიენტს მიწის სადააშენოს, აი ყველაზე საუკეთესო ვარიანტია, როცა კლასიკური ფენში უკან თა გვერდზე ორი პატარა ამაღლება და წინ ფენიქს ეძახიან წყალი. ეს არის იდეალური იმპერატორის ფენშუის, რომელიც იწვევს საოცარ მოვლენებს ჩვენ ცხოვრებაში. მაგრამ რაზე მოქმედებს ეს ყველაფერი? თქვა ჩვენ რაზე ვიგზნობ? თუნდაც რაღაცას თუ ამ პრინციპებით განვალაგებთ, თქვა როგორ აისახება ჩვენს ცხოვრებაზე? მოქმედებს პრინციპში მე თუ მკითხავთ ჩვენს ქვეცნობიერზე, რომელიც შემდეგ განაგებს მთლიანად ჩვენს ცხოვრებას და როგორ შეესდგება ჩვენი ცხოვრება. ჰარმონიზებას უკეთებს ბუნებასთან ადამიანი. ადამიანის და ბუნების ჰარმონიზაციას აკეთებს და შესაბამისად, როდესაც ფენშუით არის სახლი განლაგებული, ადამიანი სხვა მოტივირებულია და ბევრად უფრო ბედნიერი ცხოვრება აქვს, ვიდრე წინააღმდეგ შემდეგ. სასადილო ადგილს მივადგეთ, მე ოპერატორს თქო რომ უკვე დეტალები ვაჩვენოთ, რაზედაც აკვისაუბრებთ, იმიტომ რომ მაგიდის ფორმას აქვს მნიშვნელობა. თქვა, აქ ხედავთ რომ მომრგვალებული კუთხეები, ანუ თუ კარგია ეს, თუ არ არის კუთხე, ესეთი ხო, ბასრი კუთხე, მახვილი კუთხე,
ეს არის კარგი, რატომ? რატომ? ფენშუიში ერთ-ერთი მთავარი პრინციპი ფორმის მიხედვით არის, რომ ადამიანის ენერგეტიკა არ უნდა ზიანდებოდეს. აქედან გამომდინარე, ყველანაირი გამოწეული კუთხე ეს არის მოწამლული ისარს ეძახიან ხოლმე. ესე აი შვიდ კუთხეში არ რაღაცნაირად შინაგანად გვაბყენებს საფრთხის მდგომარეობაში და აი ეს მდგომარეობა ზიანებს შემდეგ თვითონ კუთხე არა, თვითონ ადამიანი რომელიც შინაგანად არის საფრთხეს გრძნობს რაღაცა გამუდმებულად ერთი და იგივე მხრიდან მისი ენერგეტიკა ამით ზიანდება. ჩვენ დავიძრებით უკვე მისაღები ოთახისაკენ, მაგრამ მანამდე ყველაზე მთავარი სახლში როდესაც შედიხარ არის კარი. ყველა როგორც კითხულობდი, კარიდან შედის ყველანაირი ენერგია, კარის განლაგებას, ფერს, იქ განათებას, ამას ყველაზე აუცილებლად სახლის ყველაზე მთავარი საიდანაც შედის და რა სახის ენერგია შევა, ეს არის მისი კარი. ლაპანი ხო, ხო, აქ არის. აი, აქეთ დავსხდეთ, ნინო, დიახ. აი, მოძან. ხო, კარი და ასევე ფანჯრები, ფანჯრებსაც აქვს. ფანჯრებიდანაც შედის ენერგია, მაგრამ ყველაზე მთავარი არის სახლის ფასადი და სახლის კარი. კარიდან, აი ჩინური კომპასის ლოპანის მეშვეობით ვიღებთ გრადუს. აი ეს არის ფენშუის, აი ეს უკვე არაპოპ ფენშუის. ეს არის და ეს უკვე პროფესიონალური თემა. ეს არის ჩინური კომპასი ლოპანი, რომელიც ყველა ფენშუის ოსტატის აუცილებელი ატრიბუტია და ყველა იეროგლიფი უნდა იცოდეს და ყველა მიმართულება 360 გრადუსია, 24 ძირითადი მიმართულებაა და აი ამ ლოპანით იზომება რა მაგნიტური ველი შედის სახლში. არა მზის განლაგება, არა სატელიტური, არამედ კონკრეტული კარის გრადუსი, რის მიხედვითაც უკვე დგება ნუმეროლოგიური, აი არსეოს ესეთი მაგიური კვადრატი ლაშუ, ამაზე დაფუძნებული სახლის ნატალური რუკა. საიდანაც ჩვენ ვითვლით უკვე მართლა სად არის კარგი ენერგია და სად არის ცუდი ენერგიები სახლში. რამდენად არ დაიწყეს საქართველოში ეს, რომ თქვათ მიმართავენ ფეშუის ოსტატებს, თქვათ როდესაც აწყობს აქვს, რომ თქვათ იგივე სად იყოს დივანი, სად იყოს მაგიდა. საკმაოდ ხშირად და ვეხმარები ხოლმე ასეთ ამბავში. კი, უკვე პოპულარულია, იმიტომ რომ თავსოფლიოში დიდი ხანია ძალიან, აი ამ მეოცე საუკუნეში ძალიან დიდი პოპულარული. ეს პრინციპში იყო საიდუმლო სწავლება. იმპერატორებს ჰქონდათ იმის ფუფუნება, რომ ამის მიხედვით მოეწყოთ თავენთი საცხოვრებელი სივრცე. ზუსტად ეს იყო საიდუმლო, ძალიან საიდუმლო სწავლება, რომელსაც ოსტატი გადასცემდა სიკვდილის წინ თავის მოსწავლეს, მარტო ერთ მოსწავლეს იყვანდა და ეს ფუფუნება ჰქონდათ მხოლოდ იმპერატორებს და ეს გასაიდუმლობული სწავლება იყო, ამიტომ ჩვეულებრივ მოგვტავს ეს არეხებოდა ფენშუის. როდიდან გახდა ჩვენთვის ხელმისაწვდომი? მაომ ყველა ოსტატი მაოძადონმა გამოყარა და დაატერორა. აქედან გამომდინარე მალაზია, ჰონკონგში წავიდნენ, სინგაპურში ძალიან ბევრი. სინგაპურის ხო შეიძლება ძალიან ბევრი ფენშუის პრინციპით არის აშენებული და მართლა ძალიან ბევრი მილიონერი, მილიარდელი ამას იყენებს და მართლა მუშაობს წარმატებაში. ხო, ეხლა რაც შეეხება მისაღებს სივრცეს, ხო? რამდენად მნიშვნელოვანია განათებას ყველგან აქვს მნიშვნელობა, იგივე საძინებელ ოთახში, მისაღებ ოთახში და ფანჯრიდან რას ხედავ ამასაც აქვს მნიშვნელობა. ეს არის საერთოდ ფენშუ, აი რომ თქვა ეს ჩემი კონკრეტული აზრი, ყველაზე მთავარი პრინციპი და ბევრად ძლიერი მოქმედება ფენშუიზე არის გარემო. გარემო ბევრად მეტ გავლენას ახდენს ვიდრე შიგნ, აი პროცენტულადაც რომ გავსაზღვროთ. აქედან გამომდინარე, რა უყურებს სახს, აი რა სახის, აი თქვათ არ ვარგა ამ წეკრანები, არ ვარგა მშენებარე შენობები, არ ვარგა, აი ამას ეძახიან შას. აი კარგი ციფრიც რომ იყოს ნუმეროლოგიური რომელიღაცა სექტორში და მის გარეთ ხდებოდეს ან მშენებლობა, ან აი შა ობიექტები, რასაც ქვია, ან ანძები, სატელიდენის, ის კარგი ციფრიც კი შეიძლება გაბოროტდეს და გამოიწვიოს ციკლი რამე ცუდი მოვლენებისა. ასე რომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს აი ამ ჰარმონიას გარემოსთან და მთებს და წყალს ბევრად უფრო დიდი ზეგავლენა. რასაკვირველია, შეიძლება გავაუმჯობესოთ სახში ყოველთვის ფენშუი, როცა კეთდება იმაზე უკეთესია, მაგრამ არ უნდა გვეგონოს, რომ უცებ შეიძლება იმპერატორად გახდეს ადამიანი, იმიტომ რომ უბრალოდ გარემო არ მიცემს ამის საშუალებას. მაშინ ზუსტად მიწა უნდა მიწაზე პროექტი
ტი უნდა ოსტატმა გააკეთოს და ამის მიხედვით აი ეს უკვე მართლა სერიოზული ცვლილება იყო. ის რამდენად რეალურია, როდესაც ჩვენ შვილის ოსტატი შედის სივრცეში, შედის სახლში და რაღაცა ნიშნები ხდება, თქვა იგივე აურას განწყობა. აი რა შეიძლება ასეთი ნიშნები იყოს ოსტატის? ძალიან, ნუ, ნიშნები ძალიან ინდა იან ხარავ, თქვა, აი იან ხარეს სახლის კარებთან თუ დავინახე რომ რაღაცა ბზარია, ვიტყვირო, მამაკაც აქ რაღაც ან ჯანმრთელობის პრობლემა, თქვა თუ იმ ხარეს ანუ მარცხენა მხარეს თუ რამე დაზიანებული თი მაშინ ვიტყვი რომ ქალს ექნება. აი ესე ძალიან ბევრი მეთოდი არსებობს დიაგნოსტირებისთვის. ანუ ადამიანი ისეთ სივრცეს იზიდავს, რომელიც უკვე მის ენერგეტიკაში არის, ანუ სივრცე არის ჩვენი გაგრძელება ფაქტიურად. აი ესეთი უკეთესიც და უკეთესიც და საერთოდაც ყველა ბინაში რო იყოს სწორ ადგილას გაზი განლაგებული, სწორ ადგილას საწერი მაგიდა და სწორ ადგილას საძინებელი. ეს უკვე ძალიან დიდი პირობაა, რომ ამ ადამიანს ძალიან პოზიტიური ცვლილებები ელოდეს ცხოვრებაში. და განათება ბოლოს დავამთავროთ. განათებით, განათებას და ფერებს ჩვენ შუაში ამდენად აქვს მნიშვნელობა. ფერები არის ეს იგივე სტიქიების ფერებია და სტიქიებს დიდი მნიშვნელობა აქვს ჩვენ შუაში. აი ჩვენ შუაში თქვათ წითელი რო ცეცხლის ანე ხის სტიქია, ვერცხლის ფერი, თეთრი, მეტალის და ასე შემდეგ. განათება, როგორ განსაზღვრება, ვთქვათ, საძინებელი არის ინ, უფრო პასიური მოსვენების ადგილი. იქ ჯობია, რომ უფრო ესეთი დაბალი ტონები იყოს და არა აგრესიული, აი მცენარეც კი დიდათ თუ საჭიროება არ არის. ანუ გამწვანებას მაინც მოვერიდოთ საძინებელ ოთახში. ოთახში თუ რაღაცა კონკრეტული მაჩვენებელი იმის არ არის, ვთქვათ, კარიაც უთხარეს და ამის სჭირდება მოზი დაჩის, მაგრამ პირიქით შემოსასვლელი ეს არის ზიან ადგილი. ზიან ენერგია განაგებს ფულის მოდინებას, ყველაფერს აქტიურ ცხოვრებაში. ამიტომ რაც შეიძლება მეტი განათება, ოთახის განათება იქნება თუ ფანჯრიდან შემოსული განათება, არ არის გადატვირთვა, იმიტომ რომ ეს აჩერებს ჩის. უნდა იყოს აბსოლუტურად თავისუფალი. ცოტა ნაკლები ნივთები. სივრცეთა. დიდი მადლობა ნინო ამ რეკომენდაციებისთვის. ყველას რა თქმა უნდა კომფორტული და კარგი ცხოვრება უსურვოთ. მადლობა კომფორტერს ჩვენი მასპინძლობისთვის. მე პრინციპში აქედან დაგემშვიდობებით ვაკო, როგორც ვიცი შენ ამინდის პროგნოზი უნდა გააცნო ჩვენს მაყურებელს. დილის გადაცემა კი რა თქმა უნდა ხვალ ისევ რვის ნახევრიდან ერთგულად იქნება ჩვენს მაყურებლისთვის და მეც უკვე სტუდიიდან მოგესალმებით. იმედია შენს დაგვიბრუნდები სტუდიაში. აუცილებლად. მადლობა ეკა. მადლობა საინტერესო ჩართვისთვის და ჩარევისთვის. და ჩვენი გადაცემა ფაქტობრივად ბოლოსკენ გავიდა, მაგრამ ერთ-ერთი შტრიხი დაგვრჩა ბოლოს, გიორგის გადაცემაში გუდაურიდან ვერ საგვერთო გარკვეული ტექნიკური ხარვეზიდან გამომდინარე და ამიტომაც მე წაგეკითხავთ ამინდის პროგნოზ. დღეს ბათუმში +22 გრადუსი იქნება, ფოთში 23. 23 გრადუსამდე გათბება ჰაერი. სოხუმში, ზუგდიდში +25 გრადუსი იქნება, ცაგერში +22 გრადუსია მოსალოდნელი. ასევე 22 გრადუსი იქნება მესტიაში, ოზურგეთში +24, ამბროლაურში 21. 18 გრადუსამდე გათბება ჰაერი. ახალციხეში +19-ია ნავარაუდები. სამტრედიაში, ქუთაისში კი ჰაერის ტემპერატურა 25 გრადუსამდე გათბება, +19 იქნება ხაშურში, +18 ბორჯომში. 17 გრადუსამდე გათბება ჰაერი ბაკურიანში, ხოლო გუდაურში +16 გრადუსია ნავარაუდები, ცხინვალში +18, გორში +19. ასევე 19 გრადუსი იქნება თელავში, 19 გრადუსი იქნება რუსთავში, ხოლო ჩვენ დედაქალაქში თბილისში ჰაერის ტემპერატურა 19 გრადუსამდე გათბება. და დღეისათვის სულ ეს იყო. ამინდის ხელს გვიწყობს, იმედია თქვენი დილა კარგად და პოზიტიურად დაიწყო. წარმატებულ დღეს გისურვებთ. ახლა კი ფორმულა ნიუსის დრო. ყველა დღის ვისნახევიდან ისევ პირდაპირ ეთერში ვართ. ნახვამდის. ნახვამდის.